მოგესალმებით მეგობრებო. ძალიან დიდი ხნიანი პაუზის შემდეგ არ გადამიღია ძალიან დიდი ხანია ეს ამაში. გადავწყვიტე რომ აი ესეთ რუკაზე შემოსულიყავი, ეს რა არის? წარმოგიდგინდა რა აქვს? ეს ნახეთ, რაღაცა ისიღი და მეგონი სკინი თავისთვის. და ოკეი, როგორ ჩანს აქ უნდა გადავრჩე, ბიჭო. ნახეთ იმენა რა სკინები დარიან, ჩემი მოკლა უნდა, ჩანსი არა. ვაიმე, მომკლეს. ე. ეს შეიძლება? საინტერესოა. ოკეი, თუ მინდათ მეგობრებო, რომ უფრო მეტი ვიდეო გადავიღო ამ თემაზე, დალაიქეთ აუცილებლად ეს ეპიზოდი, ნუ გაატარებთ ისე. და ჩემი არქის გამოწერა არ დაგავიწყეთ, აქ ესენი რაებია. აა, შემიძლია რომ რაღაცები ჩავიცვა? აი, ეს რა არის აბა? აა, ყველაფრის ჩაცმა შემიძლია, მე მგონი. დავაი, ყველაფერი ჩავიცოთ. რომში დამეხმარება არ ვიცი, მაგრამ ანუ ამათ არ უნდა მიუახლოვდე რა. ეს რა არის? მოგლედ მოთამაშეებთან არ უნდა მივიდე, თორე მომკლავენ რა უეჭველი. და აი სულ ბოლოში რო გავალ, მერე რა ხდება, ეგ არ ვიცი. ეს რაღა. ნებისმიერ რაღაც შემიძლია რო გავხდე, მე მგონი. არა. აი წავედით აქიდან. ბიჭო, ეს მუსიკები რა უბედურება. ეს რაღა. პინატასისა რა ქვია. სათამაშო, მაგრამ არაფერს არ შევოდა. ჰა, ჩამოვიდეთ. იქნებ გამომეკიდონ ახლა ვიღაცები, როგორც იქნა. ჰა. აი, ეს არ შეუძლიათ რომ მომკლან? შანსი არ არის. ნახეთ. ზემოთ ამოვედი, ესენიც ამოვლენ, მაგრამ ვერ მკლავენ, იმიტომ რომ ამათ ეგონა თუ გადავარდი ახლა ქვემოთ. აი, მე ბიჭო, რამდენი არიან იმენა? მომკლეს მაინც. მე მგონი მე შემიძლია რომ აი ეგეთი სკინი ჩავიცვა და აუშვათ და ვიღაცებს შემდეგ დავცხო და ასე შემდეგ რა. ეს რაღა. ისეთი არაფერი. აი ახლა დამესევიან. აი ზემოთ ავიდეთ. მაგრამ მე მგონი აქ მეტი არაფერი არაა და დიდი ალბათობით მე სხვა რუკაზე გადავალ ახლა. და სხვა შკიბიდი ტოილეტებს მოვინახულებ. მაგრამ ეს რა არის ჯერ ეგ გამაგებინა? აჰა, ეს უნდა ვისროლო? თუ რა ხდება? აი ისროლა, ნახეთ. ეს რაღა. უი, პატარა ისა მაქვს, ნახეთ. რაღაცა უნიტაზი რო არის და გავფრინდი, ბიჭო. მოიცა, ჯიგარო, გაფრენას არ ვაპირებდი ახლა მე. იმენა სად გადამაგდო, ნახეთ. უკან დავბრუნდი. ოკეი, ეს რო გადავაგდო ახლა? აა, მიდი აბა. იმას ნახეთ, იმ საცოდავს რამდენი მისდევს. და ეს ტელევიზორი კაცი რო არის, იგიც არის. გაიწავედით ახლა. ყურადღება გავაფანტინოთ დანარჩენებს. თუ გამომყვებია, რა თქმა უნდა. ეს რაღა. შემიძლია რომ დავჯდებითო? აა, всё, იმენა მანქანაში ვზივარ, ხა ესენი როგორ უნდა დამეწიო? წარმოდგენა არა მაქვს როგორ დამეწებია. როგორ დამდევენ ნახეთ. ბიჭო, რამდენი არიან იმენა? მე მგონი ეს ტანსაცმელი რო ჩავიცვა. აი ესეთი. ხო, ფული უნდა გადავიხადო თუ როგორა, ეგ ამბავი არ ვიცი, მაგრამ ესენი გიჟებივით როგორ დამდევენ ნახეთ. აა, მოდით აბა. ელი რუკა ავიკიდე. აი ეს რაღაცა დინამიკმენი თუ რაღაცა რო არის, ფიქერმენი. ყველა აქ ამარა, ნუ მე ვერ მიჭერენ. აჰა, გაუვაროთ გვერდი. შანსი არ აქვს როგორ უნდა დამეწიონ ახლა. ესენი ფეხით დარბიან და მე კიდე მანქანი დავტასავებ, მაგრამ რო კლავდე ესე დაჯახების შემთხვევაში ვაფშე მაგარი იქნებოდა. ამბრიგდეს ეგრევე. ნუ დიდი ალბათობით აზრი არ აქვს აკოპას. და ჯობია რომ ახალ რუკაზე გადავიდეთ, არა? ეგონი ეგრე გავაკეთებ, მაგრამ აი აქ რა არის? უი. ფორმები ჩაცმა შემიძლია, წავედით.
Semir abi yardımcısı. Aha, bu gayet. Zavodit pormit. O da tabi. Değil mi? Çekhamı yok. Böyle asıl bir de. Sırapat darbi ya. Oğlu şu an tuvaşı. Ağrı, numbe vergar bir var ama sırapat. Okey, gada oydu. Tekhan ve gubremi oldu. Şimdi grugazı. Ha, kule bir migro diyor. Bak, bak kule bir tam da gava git o. Markla abi. Harika damırka. Harika damırka oydu tamam. Şeyle bana da ikruva oydu. Tam bir devne bir yanıkla var ama dijera oydet. Hayır ka oydet. Sizin hala gitra çarmı duyun arama uç rasva getip. Şira da ortamaşı bağım tamaşı oda. İşte sebam isad bevr yer çarap veri yer uçsi yam tamaşı. Au kavice de. Kavice de imena. A krogunun da kavide yağar uçsi uge. Ara. İşte uzle belli yakasula. Okey çavidit akal rukazı. Aha, cigre bu eset sakali ruka. Tak herahte ba. Aha, isem yalın adamı cahon. Uy. Esa harbi çoldu. Sitel hazırcı yanına gavun yarım. Aha. O gavun yarım. Ay, isem de gerahte ba. Tüm zahir resimin adı isem gavun. Tıklara gavun getir. Es checkpoint ya uy tamam. Bir çoğa krak değil vay. Ay iyi gibi. Ya onda kavlas. Biz halki rahat olmadı da harbi. Sen Mart'a bir gasa uleli yarı yesur gaz. Aha bolum diga uydu. Egre bir tan. Esra gaa. Vah. Rıgatsa mom devs. Kavi ketsime yakidan. Aha. İski de upro strapi yar ya hetime ya. Şem modit xal xulat serviyan serverzina. Ertad gavi piçom xlar ağatsa vay be. Aha, sio gavidi. Xlar ari. Arç saraperi. Zan martı uyarı. Anu odisuna gartuldes me var xtebi. Aha, nu ekhla unda gadavsuli ravi, kho. Ara ekhla cheileba. Martivia, ya zan martivia. Akamde tsamodi es albat. Checkpoint ya ratkma unda. Nu es ro gamoiktseba, gverdit unda davimalo rogor chans. Au, ranaira damage aha. Kide gairo igiviad glasuar ekhla. Ayranı ile damage ha arvits. Moits tavisi tu kudebi tu raxteba. Es kide momdebs. Imas da erxa. Es rana ile darmobda. Tipi ar momda. Ay xla tsar momdeba biton. Çeteri ya vigatsa. Ak ragatsa. Sxoveli ya mengoni gide. Aha. Ay batsade erti tsamit. Au, kaymodan dam demeni sen bak ya. Sağolun, haha. Kucum artı bir ya, izan artı bir ya. Ha. Akrak deva. Vay, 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 vay. Neyse binar ya. Aktuğun çavide. Vah, bir çoran deneyse Arap'ı ya unit azı. Harbiç. Ayyam tuğuz gavrili eka da bir diyal otobik. Dava sürülep gavan del epizod. Labirinti ya gazı oveli. Ha, kavidi. Azar yara, kavidi. O diye ba. Ega, akadz gavidi. Bildam uçerçeyiz. Akrak teyba. Aaa, metki. Ay, rogur gavu ekçi yalnız. Ey, gavu magdo.
kamo magdonu ama sarvelo di ayam ruka skaudio di megobrevo visac ginat ruka iarot igive ruka აი რა ვიცი ალბათ ამ სახელით მიაგნებთ. ახლა ნუ პრინციპში დღევანდელ ეპიზოდს აი დავასრულებთ, მოგეწონათ დალაიქეთ, თუ მინდა თუ გადავიღო უფრო მეტი ეპიზოდი დამიკომენტარეთ, ჩემი არხი გამოიწერეთ და ზარზღილაგებიც გააქტიურეთ რომ იყოთ პირველები ახალდაბული ვიდეოებზე. ნახვამდის.